აღმსრულებლები ელიტა ბურჩით შევიდნენ. საწარმო საქმიანობა დილიდან პარალიზებულია. მაკონტროლებლები იმ შენობების დაცლას მოითხოვენ, რომლებიც ელიტა ბურჯის ხელმძღვანელობას ბურჯისგან იჯარით ჰქონდა აღებული. ელიტა ბურჯის შენობის დაცლისთვის ვადას ითხოვს, რადგან შენობაში განთავსებული საწარმო დანადგარების დაშლას დრო სჭირდება. თუმცა ჯერ ისევ უცნობია, მიიღებს თუ არა აღსრულების ბიურო საწარმოს ამ თხოვნას. მიმდინარეობს საახსრულო პროცედურები თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ 2018 წლის 16 ივლისს გაცემული საახსრულო ფრთის შესაბამისად. ჩვენს მიერ ხორციელდება კრედიტორ ახალი შემოდენისათვის ფონების საკუთრებაში გადაცემა. ყველა ჩვენი ქმედება, აქ განხორციელებული და მომავალში განსახორციელებელი, ახალი მისაკუთრის მიმოვა გახდება ცნობილი აუქციონის ასრულებენ 10 წელს ხანდაში. დამატებით ამ საკითხთან დაკავშირებით, შეგიძლიათ მოიძიოთ ინფორმაცია ჩვენ პრესამსახურში. როგორც ხედავთ, მივეცით აღმასრულებელს იმის საშუალება, რომ თავისუფლად გადაადგილდნენ და ის პროცედურები, რაც საასრულებო წარმოებათა შესახებ კანონით არის დადგენილი, აღასრულონ ამ საწარმოებში. მაგრამ ჩვენ კიდევ დამატებით ვთხოვთ ამ ადამიანებს, რომ მოგცეთ გონივრული ვადა, მოგცეთ წერილობითი გაფრთხილება პირველ რიგში და შესაბამისად ამ გონივრული ვადაზე იქნება მითითებული, რის განმავლობაში ჩვენ შევძლებთ აღნიშნული დანადგარების დაშლას და გადატანას.